Georgian Fashion Week-ის ბოლო დღეს ქართულმა დიზაინერებმა უკანასკნელი შანსი გამოიყენეს იმისათვის, რომ საკუთარი კოლექციებით უცხოელი თუ ქართველი სტუმრებისთვის მოეწონებინათ თავი. Რუსთაველის თეატრში ატელიე ინფორმალმა საკუთარი კოლექცია წარმოადგინა. შოუს ყველაზე შთამბეჭდავი მომენტი სცენაზე ნანიკო ხაზარაძის გამოჩენა იყო. Мук თბილისურ ფერებში შესრულებული კოსტიუმები თეო გარდაფხაძემ და ლელა ელოშულმა ორ კვირაში შექმნეს და მოწონებაც დაიმსახურეს. Თეო გარდაფხაძის რაღაცები მაქვს, ახლა მაგრამ დღეს არ მოცვია. Სამწუხაროდ, მაგრამ ახალი კოლექციაში თილამაძე რაღაცებს უნდა შეიძინოს, იქიდან რაღაც რაღაცები ნანკა, ძალიან მომეწონა. ნანიკო არის ჩვენი სახე, ძალიან მოგწონს მეც და ლელასაც და ერგება ჩვენ სტილს. შავი საერთოდ არ მიყვარს ეს ფერი, მაგრამ მომწონს, როცა შავით იწყება კოლექცია, რაღაც არ ვეცი რატო, მაგრამ აი ეს მომწონს. წინაც ესე ქონდა. იტალიელმა სტუმრებმა, რომელთა კოლექციასაც ქართველი მაყურებელი Fashion Week-ის დაწყების დღიდან ელოდა, იმედები ვერ გაამართლეს. Persephone-ის მიწზე გაკეთებულ კოლექციაში მუქი ფერები და თეორი ელემენტები ჭარბობდა. ჩვენება პერსეფონეს მითის მიხედვით გავაკეთეთ, სადაც ქალწული სიკვდილის ღმერთ სიკვდილის მიწაზე მიჰყავს. ცოტა მისტიურიცაა. მართალია, ქართველი მოდელები განსხვავდებიან იტალიელებისგან, თუმცა კოსტიუმები კარგად მოირგეს, პროფესიონალები არიან. ჩვენებებს შორის სტუმრებს ქართული მოდის კვირეულის შეფასება ვთხოვეთ. რა თქმა უნდა, ყველას აზრი იგივეა. იცი რა, ეს პრინციპში არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ეს სფერო ვითარდება შოუ ბიზნესში სხვა სფეროებთან შედარებით, ვერ უფრო ხმაურიანად. იცი რა, რა თავარა კეთდება, კარგია. ქმნიან ახალ კოლექციებს. აი გოლასი იყო გუშინ და პეპელას ეს არის, აი პატარები არიან, ახლა იწყებენ და ძალიან კარგები არიან. თუმცა მოდის სფეროში საკმაოდ გარკვეულმა თაკო ჩხეიძემ გულახდილი კომენტარის გააკეთა. დიდად აღფრთოვანებული არ დავრჩი, იმიტომ რომ სამწუხაროდ სუსტი კოლექციები არის, ჩემი აზრით მე არა პროფესიონალი ვარ, მაგრამ რა თქმა უნდა, მყავს ჩემი ფავორიტები. რა შეეხება ლაკობუკიას ჩვენებას, მსუბუქი ქსოვილებითა და საბჭოთა კავშირის შენობების ფერებით შესრულებულ მაკოსტიუმებს მეფმა მოწონება დაიმსახურა. ჩვენება საკმაოდ ეფექტურმა წითელმა კაბამ გახსნა. არქიტექტურა იყო, მაგრამ მე რადგანაც ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემი მოდელები იყვნენ ქალურები, მე შევეცადე, რომ არქიტექტურა გადმომეცა არა ისეთ ქსოვილებში, როგორც არის კრედეშინი, ორგანზა და ასე შემდეგ. მომდევნო დათუნა სულიკაშვილის კოლექციის ჩვენება სრულიად განსხვავებულ გარემოში, მუსკომედიის თეატრში ჩატარდა. თავიდან ვერავინ მიხვდა, თუ რატომ შეირჩა ჩვენებისთვის სწორედ ეს ადგილი. თარა, მე ხა დათუნას დავესწრები და ძალიან მაინტერესებს. დარწმუნებული ვარ, რომ წინა კოლექციაც, ანუ წინა ჩვენება ძალიან კარგი იყო, ძალიან გემოვნებიანი და ეხა ძალიან კარგი იქნება. დათუნამ სტუმრებს ბიბლიოთეკის თემა შესთავაზა. მოდელებს შორის ქრისტინე იმედაძე ჩემნიშნეთ, თუმცა ჩვენების გოზირი ბოლო მოდელი ლიკა ევგენიძე იყო, რომელსაც აკრობატული ნომრის ჩატარებაც მოუწია. მის ასეთ როლში გამოჩენას არავინ ელოდა. თემა იყო ბიბლიოთეკა, უფრო არა იმიტომ რომ წიგნზე მქონდა რამე პრივილეგია, არამედ ძალიან მომწონს ბიბლიოთეკის აურა, თვითონ იქ ის ძალიან ბევრი დატვირთვა, თვითონ ბიბლიოთეკას იქ მიდენი წიგნი და ძალიან ბევრი ადამიანს შეუხია მისთვის ხელი და მოკეთეს ესეთი აურა, რომ მომწონდა და მაგიტომ მიდოდა რომ ეს აურა ყოფილიყო აქ. Ну, რო არ დამემალა сюрприზი არ იქნებოდა. მე ეს თამამად დავთანხმდი ამ იდეას. ერთხელ გავიარეთ რეპეტიცია და ისე კარგად ყარეთ ვიდექი, ასე ვთქვათ. დიზაინერის წინა ჩვენებისგან განსხვავებით, შალისა და აბრეშუმის მკაცრ კოსტიუმებთან შერწყმულმა ორიგინალური შოუს ელემენტებმა დამსწრეთ აღფრთოვანება გამოიწვია. დათუნა სულიკაშვილის ჩვენება მუსკომედიის თეატრში ფურორი მოახდინა. ახლა კი ჯორჯიან ფეშენ ვიკის ბოლო შტრიხი. ლილიანა პუსკოვიტას ჩვენება საჯარო ბიბლიოთეკაში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენებას ყველაზე მეტი სტუმარი დაესწრო, უკრაინელმა დიზაინერმა დიდი შთაბეჭდილება ვერ მოახდინა. ლილიანამ თემად 50-იანი წლები და ფედერიკო ფელინის შემოქმედება აირჩია. ფელინის შემოქმედება ყოველთვის შთამაგონებდა. ეს არ არის სტანდარტი, ეს ყველაფერი მომავალი წლის გაზაფხულის ზაფხულის ყველაზე აქტუალური თემა იქნება. იმის შესახებ კი არაფერი ვიცოდით, რომ მოდელების მაკიაჟსა და ვარცხნილობაზე მთელი მოდის კვირაულის მანძილზე ისიპარი ზრუნავდა.
ყველას ვარცხნილობა და მაკიაჟი უზრუნველყო ისი პარი. Მაინც ავიხდინე ჩემი ოცნება, რომ ბოლო ჩვენებას, ანუ დახურვას მაინც დავესწარე. ქართული მოდის კვირეული დასრულდა. დიზაინერებმა კი ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ საკუთარი კოლექციები საუკეთესო კუთხით ეჩვენებინათ. Თბილისი ფეშენ ვიკისგან განსხვავებით, აქ ორგანიზებასთან დაკავშირებით მცირე პრობლემებიც იყო, თუმცა საბოლოო ჯამში ყველაფერი, რაც წინსვლისთვის კეთდება, კარგია. მით უმეტეს საქართველოში.